მამა ჩემი როდის იყო თავმჯდომარე მე რო დავიბადე 54-ში ვარ დაბადებული ესე იგი 67 წელს უკანდელ ამბავს მე უხნებად მამა შენი რომ თავრობის კაცი იყო მაშინ უსწავლო ზევით მიეძავსო ჩემი წას სულ გამოათხრა გამოუთხარა ძირიო და ჩამოშვავდა ეს გზარობა ყავდა ხო კიდე კაი კარიერი არ იყო ცოტხალი კარიერი მაგას ისე მოკტარი ლაპარაკებდა ვიცი მახსოვს ხო სიცი გვარი ლაპარაკებდა მოკას ისე მოკდა რადო რაო რა არა მე ხო მომიყვა კაცო ისო სუნი აგდისო უცხალიო და ვერა მისულნიო აბარიან ზედე ძირეო არა არა სერიოზულ რაღაცაზე იჩხუბე სერიოზულ რაღაცაზე მაგენმა ნუნუკამ რაღაცა უთხრა ვერიჩკაზე რაღაცა წენინა სიციკოს და აუ თუ გადაირია სიციკოს ნანი ვეღარ აკავებდა რა აუ ათე როგორც мама ჩემზე რაღაც ისე რაღაცა წამოიბედა ალა ვერიჩკაზე და სიციკო მე უსულაგინა გააგდე აი მე რო ავედი ნუნუკასთან აი მეორე ბაბუა შენმა მაწყენინაო თუდაც ვიყავიო და კი არ მოსულოდა კი არ უკითხავსო ცოცხალი ხარ თუ მიდიხარო და კი აბა იცი რა ერთ საღამოთი სიციკო ისეთი ყურადღებიანი იყო ერთ საღამოთი გვიანობამდე აქ იყო ხოლმე ნუნუკა ღამი ჩამოდიოდა სამანთან მიდიოდა სკამზე გამოიძინებდა ხოლმე ერთხელ გადმოვარდა სკამი და დადინებული სკამია წაიქცა რო ჩამოედინა ხო და ისა რო ვიჯექეთ სახში დაინახა რო იქ ვიღაცა დადიოდა თავის ეზოში ბატარეი ნუნუკამ და ხო ჩე აქედან ჩანდა რა და სიციკო ჩვენთან ერთად ლაპარაკობდი სამიენ და წამოვარდა სიციკო ის კონდა კისტის თოფი კონდა და ის თოფით გაიქცა რო ვინდადით ნუნუკა ნუნუკას მე სხვა ამას არ გააკეთებდა რა ფეხებზე დაიკიდებდა ბოდიში რომ უცხოა იმას ხო და ხო ესე თქვა რომ არც ნახა და არც ამოვიდაო ვირსი არ იყო და მიწვალა იმას ახლა ხო გეუბნები ისე მოკდა სიციკო მაგას არ ელაპარაკებდა არც ყოფილა არც სამძიმაზე არც იმაზე არც იმას ის ქვა რამ ხელა იყო რომ მოიპარეს ამაზე დიდი იყო ახლა შენ არ გახსოვს ახლა დიდი მოუშია კოვიდი მოუშია კოვიდი ამ სოფელში ფასა იპარა ხო ხედავი ზაგე დაწვრილა ანუ კოვიდი მოუშია აყიე საძიო რა ტელეგენი მაგიზე დაუგნიეთი რომოუტია მოხდა ხარში და უღრიეზეა ხავს ო ო და ტალახი და რაღაცა ესე და ხალხი კოვიდიაში ეზოშია გავღდებული ნუ გავუფარი აფრო მოჭერი ეს ვიშენი ესა ბიზნესი ესა ბიზნესი რა თქმა უნდა არ მომიდია ფერი ხავსი უნდა დიდი მიზნებული ეს ალბათ რა კი ბონფერ მოსაზრება ეს არის ხა მაგის ხელი უნდა მოჭრა აკა გაზია რა არაფერი არა ხო ვიგივე ახლა მაგის რა იგი ყველაფერი მე მიწია რა რა იანსა ო დედა რატო უნდა მოიცინო რატო ის ის კუდი ხო აქვს და იყურება ზევიდა ხო გეუნები თავადია მე თავად თავადი ვიღაც უნდა მაგის თავადობა აა ხოდა ვამადელი ვარგე ხო კიდე იჩენე გადასო და ფიტელი ვალა აღარ ხარ მეტი აღარ ხარ მეტი მუშა თავადი ფოტორო და გააგრანა ხი ფოტოროა მე ვიყავი მეო მაგალითად მე ვიყავი მეო რა ყველა кай იყო ბატონო რა ვერავი შენ არ უნდა ფარგები ამაზო მე მინდა რატო მოხარ მე არ ნაურო ვარ მე დავადო ვიღარ